გენდერული თანასწორობის შესახებ იმსჯელეს დღეს რუსთავის 22 საჯარო სკოლაში. უფროს კლასელებთან შეხვედრა ორგანიზაცია ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის ორგანიზებით გაიმართა. დისკუსიის მიზანი ახალგაზრდებთან ერთად გენდერული თანასწორობის პრინციპების განხილვა იყო. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. პროექტს, რომელიც მიზნად საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ისახავს, ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის USAID-ისა და IPS-ის მხარდაჭერით ახორციელებს. დღევანდელი შეხვედრა ჩვენი ორგანიზაციის ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის ორგანიზებით ტარდება. ჩვენი მხარდაჭერები არიან USAID და IPS-ი. ეს შეხვედრები იმართება მოსახლეობის სხვადასხვა ფენის წარმომადგენლებთან, ქალებთან, ქვემო ქართლის რეგიონში ეთნიკურ აზერბაიჯანელებთან. მოგიხსენებათ, რომ არის გენდერული თანასწორობის პრობლემა, განსაკუთრებით მწვავედ ეთნიკურ აზერბაიჯანელებში არსებობს. ქალი იქ სოციალურად აქტიური არ არის, არ შეიძლება რომ იყოს. ამიტომ მსგავს ტიპის შეხვედრებს სისტემატიური ხასიათი აქვს. ეს თვე არის განსაკუთრებული თვე, რომელიც, ასე ვთქვათ, მოიხსენიება როგორც ქალთა ისტორიების დღე, მაგრამ მინდა ხაზი გაუსვა, რომ აი ეს 8 მარტთან დაკავშირებული დღესასწაული და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ არის ხაზგასმა ქალის როლზე. ანუ კიდევ ერთხელ გამოიკვეთოს ქალის მნიშვნელოვანი როლი საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავიდანვე, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებში დაიწყოს ამ საკითხებზე ლაპარაკი, იმსჯელონ ამ საკითხებზე, მიეცეთ საშუალება, რომ კარგად გაიაზრონ, დაფიქრდნენ. ზოგადად ეს თემა, ანუ გენდერული თანასწორობა, არის მოდებული, ანუ გავრცელებული არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს მსოფლიოში და ზოგადად, ანუ კონკრეტულად ჩვენს რეგიონში, ნებისმიერ რაიმე საქმეში უნდა იყოს როგორც ქალისა და ასევე მამაკაცის უფლებები თანაბარი და მისი, ანუ, როლი საერთოდ ცხოვრებაში.